აკაკიწერეთ სახელმწიფო უნივერსიტეტის ფოიეში ხელოვნების კვირეულის ფარგლებში საინჟინრო ტექნოლოგიური ფაკულტეტის დიზაინისა და ტექნოლოგიის დეპარტამენტის პედაგოგთა და სტუდენტთა გამოფენა გაიმართა. დამთვალიერებელს საშუალება მიეცა ორიგინალური ხელთნაკეთი ნივთები, ფერწერული ტილოები, ნაქარგები, თექის ნამუშევრები და ეროვნულ მოტივებზე შექმნილი სამოსი ენახა. საინჟინრო ტექნოლოგიური ფაკულტეტის დიზაინისა და ტექნოლოგიის დეპარტამენტი უკრაინაში დაგეგმილ გამოფენაში მიიღებს მონაწილეობას, რაც მათ მიერ შექმნილი ნამუშევრების პოპულარიზაციას შეუწყობს ხელს. ეს ფაკულტეტი და ეს სპეციალობა ჩამოყალიბდა 1974 წელს და საკმაოდ დიდი ტრადიციების ფაკულტეტი და დეპარტამენტი არის. წლების განმავლობაში მივაღწიეთ იმას, რომ საზოგადოებამ გაგვიცნო ჩვენი ასეთი ორიგინალური ნამუშევრებით. ეს ძირითადად ხელნაკეთი ნივთებია, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, ყველა ნაკეთობა შესრულებული არის ხელით და არის ექსკლუზიური და არის, ასე რომ ვთქვათ, ხელოვნების ნიმუში. აქ არის ძირითადად წარმოდგენილი ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის დიზაინისა და ტექნოლოგიის სტუდენტების მიერ შესრულებული ნამუშევრები, ასევე ტექსტილის დიზაინისა და ტექნოლოგიის სტუდენტების მიერ შესრულებული ნამუშევრები. წარმოდგენილი არის ასევე თანამშრომელთა მიერ შესრულებული ფერწერული ტიროები, ნაქარგობები და თექის ნამუშევრები. თითოეული ეს ნიმუში არ არის ერთი და ორი დღის ნამუშევარი, ეს არის თვეების, წლების შედეგები, მათი მუშაობის შედეგები. რადგან შექმნა ესკიზი, ეს კიდევ იოლია, მაგრამ გადაიტანო ის მოდელში საკმაოდ რთულია, რადგან ტექნოლოგიურად და კონსტრუქციულად ის ძალიან მკაფიო და შეხამებულად უნდა იყოს ერთმანეთში. დეპარტამენტს აქვს ამის პოტენციალი, რომ ეს ძალიან კარგად გააკეთოს და ამის სწორედ ნათელი დადასტურება ეს ჩვენი დღევანდელი გამოფენაც. მადლობა.